გვახსოვდეს, რომ თუ ვინმეს გაუჩნდება აზრი, რომ მას არ ჭირდება ლოცვების წარმოთქმა და აზრი, რომ მას არ ჭირდება სინანული, რომ არ სცოდავს, ეს აზრები ბოროტისგან არის, ეს არ არის ღვთისგან. არამედ უფრო გულმოდგინედ უნდა ვილოცოთ, როგორც გვასწავლა ჩვენ უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. როგორც ამბობს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ნათესავი ბოროტი სულების განიდევნება მხოლოდ და მხოლოდ არხვით და ლოცვით. მაშასადამე აი ეს საშუალებები და იარაღები ჩვენ გადმოგვეცა თვით უფლისგან, მოციქულებისგან. და ვინც მოისურვებს გამოიყენოს აი ეს საშუალებები და იარაღები, ის ყოველთვის იქნება გამარჯვებული.